როცა საუკუნის 20-იან წლებში ქართული კინოხელოვნება ფეხს იდგამდა და თავის ვარსკვლავს დაეძებდა. თბილისში ხმა დაირხა ასეთი ვარსკვლავი ჯერ კიდევ შარშან ნახეთ ჯირითზეო. მერე ვიღაცამ თქვა მისი ფოტო ერთ-ერთი ფოტოგრაფის ვიტრინაში ახლაც კიდიაო. სწორედ ეს ფოტო შეამჩნია რუსთაველის გამზირზე შიხმანის ფოტოატელიეში რეჟისორმა ამობეკ ნაზაროვმა. მან თანაშემწეს შაქრობერიშვილს ნატოს მოძებნა დაავალა. კახეთი, გურჯაანი, ანდრონიკაშვილების მამული. სწორედ აქ, მამისეულ სახლში მიაგნო 19 წლის ნატოს შაქრობერიშვილმა. თავდაპირველად ნატო თურმე უარზე იყო, თუმცა შემდეგ დასთანხმდა. ასე დაიბადა 1923 წელს ფილმში მამის მკვლელი ლეგენდა სახელად ნატო. მერე იყო თავბრუდამხვევი სამსახიობო კარიერა და ფილმები: არსენა ყაჩაღი, სამი სიცოცხლე, ნათელა, ამოკი, კრაზანა. საერთაშორისო კინოფესტივალზე იყო ეს მიწვეული და იქ როგორ ერთხმად ყველამ რომ აღიარა, რომ ლამაზესი ქალი ბრძანდებოდა. მე ყველას ეშლება ხომ ის ლამაზის კონკურსი იყო. არანაირ კონკურსი არ ყოფილა, უბრალოდ ყველამ აღიარა, რომ ეს იყო ლამაზესი ქალი. ზრუნველი დედა, მოსიყვარულე მეუღლე, თავმდაბალი ხალხთან ურთიერთობაში. ეს ის ეპითეტებია, რომელსაც ნატოსთვის არასდროს არავინ იშურებდა. ასეთა დახსოთ ნატო ვაჩნაძე. თუმცა არსებობს დეტალები, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის დღემდე უცნობია. კინოლეგენდას აქვს ლეგენდა საუცხოო სიყვარულზე. ნატოს მესამე სიყვარული საქართველოს საზღვაო სანაოსნოს დამაარსებელი, მეზღვაური ანატოლი კაჭარავა. მათ ნატოს ტრაგიკულ გარდაცვალებამდე 9 თვით ადრე შექმნეს ოჯახი. მშვენიერი ნატო გულში მას ახალგაზრდობაშივე ჩაუვარდა. მერე დიდხანს ელოდა. ბედნიერებაც მოვიდა, მაგრამ 1953 წლის 14 მაისმა ეს ბედნიერებაც აში დაფერფლა. ნატოს დაღუპვის შემდეგ მეზღვაურ სათახში ქართული კინოს დედოფლის ფოტოსთან მუდამ ეწყო ცოცხალი ყვავილები. ნატოს სურათი ეკიდა მას ყოველთვის კედელზე, თავის საძინებელში, აი ამ კაპიტანს, და ყოველ დღე ახალი ყვავილები იდგა აი ამ სურათის ქვეშ. და ამას მოყვა აი ამ ანატოლი კაჭარავას ცოლი. ეს იყო რა თქმა უნდა განსაკუთრებული და ალბათ განუმეორებელი სიყვარული.